ითხოვენ უვადო კონტრაქტებს, ითხოვენ კოლექტიურ ხელშეკრულებას, რომ დაცულად იგრძნონ თავი ამ დასაქმებულმა ადამიანებმა და შეთანხმება სიტყვურად მიღწეული იმას, რომ ხელფასების კორექტირება მოხდება 2014 წლიდან, როცა დაითვლება თუ რა შემოსავალი იქნება ამ კომპანიას. ეს უკვე მათზეა დამოკიდებული, როგორ გადაწყვიტავენ მომავალში, როგორ რა იქნება და როგორ გაგრძელდება. ჩვენ ვართ თანახმა კიდევ რომ დავჯდეთ და მოვილაპარაკოთ. გაუფორმებთ უვადო ხელშეკრულებებს ყველას და იმ უვადო ხელშეკრულებებში იქნება გათვალისწინებული მათი სახელფასო განაკვეთების ზრდა. ეს იყო მათი მოთხოვნა და ჩვენ ეს მოთხოვნა დავაკმაყოფილეთ. ჩვენ გუშინ ერთმანეთს დავცილდით, ფაქტიურად ხელის ჩამორთმევით, ისინი კმაყოფილები იყვნენ, ჩვენც დავთმეთ დასათმობი. ამის შემდეგ ხდება ის, რაც ახლა თითქოს გაფიცვას უძახიან.